ახლა ჩამოვედი გურიდან თბილისში. იმიტომ რომ გიმიკო დიდიამ სხვათა შორის ჩამომიტანა გაბის ტანსაცმელები და ისე მომეწონა რომ გადავწყვი და ჩამოვსულიყავი და სასკოლო დამერჩია გაბის ტანსაცმელები. წავედით. მიყვარს ლამაზა ჩაცმა, სულ ვცდილობ რომ მოწესრიგო თვითონ და ეხლა კი წავიდა გაბი შორუმში და ნახოთ როგორი მოდის ტანსაცმელები აქვთ. გამარჯობა! როგორ ხართ? კარგად თქვენ? კარგად. რა ლამაზია ეს და შესაბამისა ეს ფერი მომეწონა დიზაინით. გაბიში სასკოლო ტანსაცმელი არის ყველასთვის. ძალიან